ერთმა დედამ მოგწერა კიდე ახალგაზრდა დედამ მასწავლებლისგან მივიღეთ გაფრთხილება თუ ბავშვს სკოლაში მისცემს სიცხეს ან სახლში როცა გამოჯამთელდება უნდა წარუდგინოთ COVID-19-ის ტესტი არ მინდა ტესტის გაკეთება ვფიქრობ ამაშიც რაღაც ხრიკი აქვს ჩადებული სანამ დაჩიპებს მოახდენენ თქვენ რა აზრის ხართ ამაზე ასევე მინდა გითხრათ თერმოსკრინინგს რო შევრენ შუბზე ადამიანებს მეც გამსინჯა 3-4 ჯერ ეს მხოლოდ სიცხის გასინჯვა თუ იცით რაიმე დასხივება მე რამდენთაც ვიცი ეს მხოლოდ სიცხის გასინჯვა და მეტი არაფერი რაც შეეხება იმ PCR ტესტს რომელსაც თუ COVID-19-ზე რომელი ტესტიც არის ამ სინჯის აღებაც არანაირ პრობლემას არ წარმოადგენს ასე სინჯავენ რომ გაიგონ დადებითია თუ უარყოფით და ამ მხრივ არანაირი შფოთი და შიში არ უნდა ქონდეს ადამიანს და უნდა მშვიდად იყოს და მიიტანოს ის ტესტის პასუხი და მიიღებენ მიშვილ სკოლაში და რაც შეეხება ახლა შემდეგ მოვლენებს რა მოხდება და როგორ მოხდება ჩვენ ამაზე წინასწარ რა თქმა უნდა არა გვაქვს არაფერი პასუხები. იმიტომ რომ არც ვიცით ჯერ რა მოხდება. ვიღაცა ახლა წინასწარმეტყველებს ასე იქნება, ისე იქნება, არ ვიცით, მაგრამ ერთი რამ, რასაც მე აი ყოველთვის ვამბობ და ჯერავს ამისი, რასაც ვამბობ, რომ მე თუ დავემორჩილები ჩემს მღვდელმთავარს, ჩემს პატრიარქს და მას შევყურებ, რომ აბა როგორ მოიქცე ახლა, ღვთის წინაშე როგორ არის სწორი რო დადგება მომენტი ის მათგან მე აუცილებლად გავიგებ როგორ არის სწორი მაგრამ საქმე ის კი არ არის მათგან გავიგებ თუ არა მათგან რო გავიგებ ამისი მჯერავს მაგრამ მე რო არჩევანის წინაშე მომიწევს ერთხელ როცა იქნება მარტო მე კი არა ყველას მოგვიწევს რაღაცა გარკვეული ესეთი აი მკვეთრი არჩევანის წინაშე დადგომა მე რას გავაკეთებ არ ვიცი ეს მითამაშია საქმე მე მეწოდინება სწორი რომელი მაგრამ მე რას გავაკეთებ ეს არ ვიცი ამიტომ მე უნდა ვილოცე რომ მერთო შენ შემეწიე რომ იმ არჩევანის წინაშე სწორად გადავდგა ნაბიჯი მაგრამ იმ არჩევანს იცით რა განაპირობებს მე თუ დღეს იმ წვრილმანებში სწორად ვცდილობ ნაბიჯი გადავდგა ეს განაპირობებს დაუშვათ მე თუ დღეს შემიძლია რომ მარხვა და ხაჭაპური და პომიდორიდებს. აქაც არჩევანის წინაშე ხო არ? აქ თუ მე ხაჭაპურს ავირჩევ, რა იმედი მაქვს, რომ ამ ცირეში თუ ერთგული არ აღმოჩდი, იმ დიჩში ერთგული აღმოჩდები. ეს უფლის სიტყვებია, ეს ჩვენი მოგონილი არ არის. ვინც მცირეში ერთგულია, დიჩშიც ერთგული იქნება და ვინც მცირეში არის უნდო, ის დიჩშიც გამოიჩენს ორგულებას. ამიტომ დღეს არჩევანის წინაშე დგახა, ილოცო თუ არ ილოცო? იმარხულო თუ არ იმარხულო? გესმით? და აი აქ როგორ იქცევა ადამიანი? დილით გაგეღვიძა, წირვაზე წახვიდე თუ არ წახვიდე? ამაშია საქმე. და ამ მცირეში თუ ადამიანი მიაჩვევს თავის თავს ღვთის ერთგულებას, მე მჯერავს, რომ იქაც ღმერთი შეიწყალებს და სწორად გააკეთებინებს არჩევანს და ამასთან ერთად ადამიანებთან მშვიდობაზე იზრუნებს. არ უმტრობს ადამიანებს. მათთან არ იქნება შეურიგებელი, თორე არსებობს ერთი ასეთი ისტორია. ერთ-ერთი ღვაწლმოსილი მღვდელი და თავისი მეგობარი ერისკაცი რაღაცაზე მოკლედ უსიამოვნება მოუვიდა. ეს ის პერიოდია, როდესაც ქრისტიანობა იდევნებდა. ხო და ამ მღვდელმა უარი უთხრა მას შერიგებას. არაპატია. და როდესაც ეს წარდგა საჯულის წინაშე რომ ქრისტეზე ან უარი უნდა ეთქვა და ან მისთვის მოკვდარიყო მან ვეღარ გაბედა რომ მისთვის მოკვდარიყო გესმით რატო და მე რო გამოიძიეს იმიტომ რომ მან არაპატია თავის მოძმეს ამიტომ იმ ცირეში არჩევანის გაკეთებასთან სწორ არჩევანთან ერთად საჭიროა რომ მე პატიობდი ადამიანებს თუ მინდა რომ იქ ღვთის წინაშე სწორად გავაკეთო არჩევანი ასე რომ ამ ალბათონ სამ დედას შეუძლია არ ინერვიულოს და სიცხეს გაისინჯოს და ტესტის მიუტანოს. რაც შეეხება იმას შემდგომში ვაქცინაციაზე რო ვალაპარაკი, ჩვენ დღეს ეს არ ვიცით რა როგორ იქნება, რა ფორმით იქნება და აი
ეკლესია გამოაჩენს და იტყვის, რა ვის დაერიდება ჩვენი პატრიარქი? ვინმე ხათრით იტყვის, რომ ეგეგრე არ არის, ხოგარად გააკეთეთო, არავის არ დაერიდება. რაც ღვთის წინაშე სწორი იქნება, ჩვენ გვეტყვის იმას. აი, მე ჩვენ როგორ გავაკეთებთ ეს სხვა საკითხი.